საქართველოს საუნივერსიტეტო ფეხბურთის ლიგა, კავკასიის მედიის სკოლა და ტელეკომპანია GMG წარმოგიდგენთ. საუნივერსიტეტო ფეხბურთის ლიგის მე-6 ტური თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და სოხუმის უნივერსიტეტის შეხვედრით გაიხსნა. თამაში დაძაბული აღმოჩნდა. პირველ ტაიმში უპირატესობას სოხუმის მოთამაშეები ფლობდნენ და მეტოქის კართან არაერთი სახიფათო მომენტი შექმნეს. მეორე ტაიმიც არანაკლებ საინტერესო გამოვიდა. თესეუს მოთამაშეები გააქტიურდნენ. ირაკლი თოდუამ ანგარიში 23 წუთზე გახსნა. გუნდის მონდომებამ შედეგი გამოიღო და საბოლოო თამაში სწორედ მათი გამარჯვებით 3-0 დასრულდა. საკმაოდ დაძაბული თამაში იყო. თანაბარ თამაში ასე თუ ისე ოდნავ ძლიერმა გაიმარჯვა, დამეთანხმებით ალბათ. შეიძლება ერთი თამაში, რომელიც ასევე ძალიან რთული იქნება, მაგრამ ბიჭების იმედი მაქვს და ვთვლი რომ უნდა გავხდეთ ჩემპიონები. მეორე მატჩში ერთმანეთს ილიასა და ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდები შეხვდნენ. ორივე გუნდი საუნივერსიტეტო ლიგის ფავორიტია. სწორედ ამიტომ მოთამაშეები ამ შეხვედრისთვის განსაკუთრებულად მოემზადნენ. პირველი ტაიმი დაძაბული გამოდგა. გოლის გატანა ვერც ერთმა გუნდმა ვერ მოახერხა. ანგარიში მეორე ტაიმის პირველ წუთზე ილიას გუნდის ფეხბურთელმა ლაშა ნინიკაშვილმა გახსნა. ტრიბუნაზე მსხდომი თითოეული კომაგისათვის აშკარა იყო, რომ ილიაუნის ფეხბურთელები გამარჯვებისათვის თავდაუზოგავად იბრძოდნენ და მიზანთან ახლოსაც იყვნენ. თუმცა საკუთარ კარში ჯერ 7 მეტრიანი თავისუფალი დარტყმა მიიღეს, შემდეგ კი 7 გუნდური ჯარიმისათვის 2 10 მეტრიანი საჯარიმო დარტყმითაც დაისაჯნენ. საბოლოოდ სიტუაციით ტექნიკური უნივერსიტეტის ფეხბურთელებმა ისარგებლეს და 4-2 გაიმარჯვეს. ეს მოგება იყო ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ 3 ქულას ვაგებდით თესეუსთან და ამ მოგებით შევინარჩუნეთ ჩემპიონობის შანსი. და თამაშსაც შეეხება თავიდან არ წაგვივიდა თამაში, მაგრამ მე ბიჭებმა მოვიდომეთ და მაქსიმუმი გავაკეთეთ იმის გულისთვის, რომ მოგვება ეს თამაში. მესამე შეხვედრა პოლიციისა და სამხატვრო აკადემიებს შორის გაიმართა. ხატრების მარცხიანი სერია ამჯერადაც ვერ დასრულდა. პოლიციელებმა მათ 10 გოლი გაუტანეს და საბოლოოდ 2-10 დამარცხდნენ. მნიშვნელოვანი თამაში იყო ჩვენთვის, ძალიან მკვირდებოდა მოგება, იმიტომ რომ პირველ ადგილზე ჩვენ საჭიროა რა. მე-6-ზე თუ გავედით, მე თასისთვის მეორე ან მესამე ადგილოსთან შევხვდებით რა და ჩვენთვის უფრო ადვილი იქნება შემდეგ ეტაპზე გასვლა. დღის ბოლო შეხვედრაში ერთმანეთს კავკასიისა და სამედიცინო უნივერსიტეტის ფეხბურთელები დაუპირისპირდნენ. სამედიცინო გუნდმა ხელიდან რამდენიმე რეალური საგოლე შანსი გაუშვა და საჩემპიონო ამბიციებიც აღარ დარჩა. პირველ ტაიმშივე უპირატესობას კავკასიის უნივერსიტეტის ფეხბურთელები დაეუფლნენ და თამაში სწორედ მათი გამარჯვებით 7-4 დასრულდა. რთული მატჩი იყო ჩვენთვის. წინა შედეგებიდან გამომდინარე, ალბათ რთული უნდა ყოფილიყო. მნიშვნელოვანი იყო გამარჯვება. და რავი, ბიჭების ერთად თამაშმა განაპირობა ასეთი ანგარიშით ძლიერი მეტოქის დამარცხება. ამ თამაში გამარჯვებამ კავკასიის გუნდს მესამე ადგილისაკენ გზა გაუხსნა. მედლებისათვის თესეუს, კავკასიის, ილიასა და ტექნიკური უნივერსიტეტების გუნდები იბრძოლებენ. უნიბურთის მე-6 ტურის საუკეთესო ფეხბურთელი თავის დილოს მთლიანად ოჯახს უთმობს. ლევანი მეუღლესთან და ბავშვთან ერთად სასერნად პარკში მიდის. ის ცდილობს, რომ შვილი ჯანსაღი ცხოვრების წესს თავიდანვე შეაჩვიოს. სერიოზული ვარჯიშების დაწყებამდე კი საბა ტრენაჟერების ნაცვლად სასრიალოზე ერთობა. სოფო მეუღლის დადებითად ახასიათებს, ამბობს, რომ ის ყურადღებიანი ქმარი და მამაა. თავისი საქმის პროფესიონალია, ძალიან უყვარს ფეხბურთი და რა ვიცი, ცდილობს, რომ მაქსიმალურად აიხარჯოს ფეხბურთს და უნდა რომ ოჯახთან ერთადაც იყოს. სუფთა ჰაერზე გასერნების შემდეგ ლევანი ბავშვს ფეხბურთელობისთვის უკვე დარბაზში ამზადებს. ყოველდღიურად მე და საბა მოვდივართ ვარჯიშობთ, ვამზადებ. ანუ მომავალი ფეხბურთელი, როგორც და რა ვიცი, ნახოთ რა გამოვა. მამის მცდელობის შედეგად დროთა განმავლობაში ბურთი 1 წლის საბას ყველაზე საყვარელი სათამაშო გახდა. თამაში ლევანმაც ადრეული ბავშვობიდან დაიწყო. ის ამბობს, რომ ფეხბურთთან პირველი შეხების შემდეგ ამ სპორტზე დამოკიდებული გახდა. მიუხედავად იმის, რომ ტექნიკურ უნივერსიტეტში სატრანსპორტო ფაკულტეტზე სწავლობს, საკუთარ მომავალს მაინც ფეხბურთს უკავშირებს.
ის ახლა ფუტზალს უმაღლესი ლიგის ალგოში თამაშობს და საქართველოს ნაკრების კანდიდატიცაა. ქვეყნის მთავარ გუნდში მოსახვედრად თანაგუნდელებთან ერთად ყოველდღე ვარჯიშობს. მეგობრები ამბობენ, რომ ლევანს როგორც ფეხბურთელს დიდი შესაძლებლობები აქვს. ბავშვობიდან გამოირჩეოდა თავისი შრომის მოყვარეობით, ჰქონდა შესანიშნავი ტექნიკა, ამ ყველაფრის ხარჯზე ჩამოყალიბდა ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთელად საქართველოში, ფუტზალს გულისხმობ, არის ნაკრების ერთ-ერთი წამყვანი ფეხბურთელი. ლევანი ცდილობს, რომ მწვრთნელის ყველა დავალება ზუსტად შეასრულოს. დისციპლინასთან ერთად დიდ ფეხბურთამდე მისასვლელი გზა მისთვის თავდაუზოგავ ვარჯიშზე გადის. სამედიცინო უნივერსიტეტის საფეხბურთო გუნდი 5 წელია არსებობს. გუნდის კაპიტანი ზაზა თელია მასში დაარსების დღიდან თამაშობს. ამბობს, რომ შედეგის მიღწევაში უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა აქტიურად ეხმარებათ. ბევრი ტურნირები გვაქვს მოგებული და ვცდილობთ, რომ ახალგაზრდები, ვინც პირველ კურსზე ჩააბარებს, მეორე კურსზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვცდილობთ, რომ მოვიძიოთ ეს ახალგაზრდები და ვინც კარგად თამაშობს ფეხბურთს, რომ დავიმატოთ გუნდში და გავძლიერდეთ ყველანაირად. გუნდმა უნიბურთში მონაწილეობა თავიდანვე გადაწყვეტა და მზადება 2 თვით ადრე დაიწყო. მათი მწვრთნელის ვახტანგ ბაქანიძის განცხადებით, ბიჭები ინტენსიურად ვარჯიშობენ და სასურველი შედეგიც თავისით მოდის. გუნდის მარცხს იგი შემთხვევითობას აბრალებს და გამარჯვების იმედს არ კარგავს. ბიჭები ყველაფერს ცდილობენ, რომ ქოლა არ დავკარგოთ და მოგებით დავგვირგვინოთ ბოლო თამაშები. ჩემპიონობის შანსი უკვე თითქმის გამორიცხულია, მაგრამ საპრიზო ადგილი ალბათ სამეულში უნდა მოხვდეთ. გასულ კვირას კავკასიის უნივერსიტეტთან შეხვედრა მაჩვენა, რომ სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდმა სამეულში მოხვედრის შესაძლებლობაც დაკარგა. პირველი ტაიმი 0-7 დათმეს. მეორე ნახევარში 4 გოლი კი გაიტანეს, მაგრამ ეს გამარჯვებისთვის აღარ ეყოთ. ასეთმა შედეგმა ისინი მეხუთე ადგილზე ჩამოაქვეითა. თავარი მიზეზი ალბათ წაგების არის პასიურობა. ჩვენი რადგან თვითდაჯერებულები გამოვედით წელო თამაში და რავი გვეგონა რომ ადვილად მივაღწევდით მოგებას. თუმცა მალევე გავუშვით რამოდენიმე ბურთი, რამაც გამოიწვია შემდეგ ეს წაგება. ფეხბურთის თამაშთან ერთად სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები სპორტის სხვა სახეობებსაც მისდევენ. სავარჯიშოდაც ხშირად დადიან და ცდილობენ სულ ფორმაში იყვნენ. ფეხბურთის მერე გუნდელები ხშირად მოვდივართ აქ, ცურავთ, ტრენაჟორებზე ვარჯიშობთ. კაი განტვირთვის საშუალებაა ეს და რავი, ჯანსაღი ცხოვრება ჩვენი დევიზია. სამედიცინო უნივერსიტეტის გუნდი უნიბურთის გარდა კიდევ რამდენიმე ჩემპიონატში მონაწილეობს. მომავალი კვირიდან ისინი შავი ზღვის უნივერსიტეტის წამოწყებულ ტურნირში ჩაერთვებიან. შემდეგ კი ბეც უნივერსიადაზეც ცდიან. 16 მაისს საუნივერსიტეტო ფეხბურთის ლიგის ეგიდით მეორე ტურნირი დაიწყო. ჩემპიონატი თბილისის დინამოს 1991 წლის გამარჯვებას ეძღვნება. მაშინ დინამო თასების მფლობელთა თასის მფლობელი გახდა. ახალი შეჯიბრება ვიტალი დარასელიას სახელობისაა. 30 წლის წინ სწორედ მისმა გატანილმა გოლმა მოუტანა დინამოელებს გამარჯვება. სტუდენტური ფეხბურთის ლიგის მთავარი პრიორიტეტი არის როგორც უმთავრესად რა თქმა უნდა სტუდენტური ფეხბურთის განვითარება, ასევე ჩვენ გვაქვს იმის სტატუსი, რომ გავმართოთ აი ესეთი სამოყვარულო ტურნირები, რომელიც რა თქმა უნდა პოპულარიზაციას ეძღვნება ფეხბურთის და მასობრიობას, ჩართულობას, მეტი ორგანიზაციების, ჯანსაღი ცხოვრების დამკვიდრებას, ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. ვიტალი დარასელიას სახელობის ტურნირი შინაგან საქმეთა სამინისტროს მოედანზე ტარდება. ჩემპიონატის ორგანიზატორების განცხადებით მოედანზე ძალიან კარგი პირობებია და გუნდებს საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენის კარგი შანსი ეძლევათ. ყავს სერიოზული გუნდი და ვიფიქრებთ იმაზე, რომ და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ პირველი ადგილი დავიკავდო. ნახოთ, დანარჩენი ძლიერი გუნდები არიან, ძალიან წარმოდგენილები და ეხლა წინასწარ ამაზე ლაპარაკი ცოტა ძნელია, მაგრამ სურვილი იქნება, რომ გავხდეთ ჩემპიონები. შეჯიბრებაში 12 გუნდი მონაწილეობს. მათ შორის სხვადასხვა სამთავრობო უწყებები და წარმატებული ბიზნეს ორგანიზაციებიც არიან. ყველა მათგანი გამარჯვებისათვის ემზადება. ჩვენი კომპანია საკმაოდ აქტიურად არის ჩართული სპორტულ ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ ესეთ წამოწყებას. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ბუნებრივია, ჩვენი სპორტული ძალების გამოცდა გვინდა ამ ლამაზ ტურნირში, რომელიც სიმბოლურად უკავშირდება ძალიან ლამაზ დღესასწაულს. თამაშები ერთი კვირის
განმავლობაში ყოველ საღამოს გაიმართება. ტურნირის ფინალური შეხვედრა კი 23 მაისს ჩატარდება და ჩემპიონიც გამოვლინდება. გამარჯვებულ საუნივერსიტეტო ფეხბურთის ლიგა სპეციალური თასით დააჯილდოვებს.